დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით. წარმოგიდგენთ სიამოვნებით გადაცემის სტუმრებს, შემოგვიერთდნენ კიკეთის წმინდა ექვთი მეხუთისკაცის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ადნდრია ჯაღმაიძე. დაგლოცეთ მამაო, დილამიტობისა. დიდი მადლობა თქვენს გილოცავთ და ასევე შემოგვიერთდა საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტროს ეროვნული სასწავლო გეგმების სამმართველოს უფროსი ქალბატონი მარიამ ჩიქობავა. ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. რელიგიის სწავლება ზოგადსაგანმანათლებლო სკოლებში, ეს არის დღეს ჩვენი საუბრის თემა. ამ თემასთან დაკავშირებით რამდენადაც ჩვენთვის უკვე ცნობილია, დისკუსიები მიმდინარეობს. მათ შორის ერთ-ერთი დისკუსია უკვე სამების ახალგაზრდულ ცენტრში ჩატარდა გასულ კვირაში. მამაო, პირველი შეკითხვით თქვენ მოგმართავთ, რა არგუმენტები გაქვთ, ასე ვთქვათ, რატომ უნდა დაბრუნდეს რელიგიის სწავლება დღეს სკოლაში? რა ფორმით გვაქვს ახლა ამ ეტაპზე? ამას უკვე მოგვიანებით თქვენ გითხავთ, ქალბატონო მარიამ. დიახ, დღეისათვის არანაირი ფორმით არ არის ცალკე გამოყოფილი რელიგიის შესახებ რაიმე სახით სწავლება. როგორც ჩვენ ვიცით, ცდილობა არის, რომ სასწავლო პროგრამაში იყოს გარკვეულად ჩაშლილი და მიმოფანტული მცირედი ინფორმაცია, თუმცა ეს არ არის საკმარისი იმისათვის, რომ ძირითადი სწავლება რელიგიისა, ძირითადი ფასეულობები მისი იყოს წარმოჩენილი. ჩვენ გავეცანით სხვადასხვა ქვეყნის მოდელებს, მათ შორის იმ ქვეყნების, რომლის სტანდარტიც დღეისათვის ჩვენთვის მიჩნეულია როგორც უმაღლესი სტანდარტი და მივისწრაფით, თქვათ, ევროპის ქვეყნების ბევრი მაგალითის ჩვენს ქვეყანაში დანერგვისათვის, ევროპის ქვეყნების მაგალითს გავეცანით, მათი мотиваცია თუ რატომ შეიტანეს სკოლაში რელიგიის სწავლება არის მიმართული ძირითადად ურთიერთმშვიდობიან თანაცხოვრებაზე მოქალაქეების, ტოლერანტობა, დემოკრატიის ფასეულობები და ასე შემდეგ. მართლაც მიგვაჩნია ჩვენ რომ ჩვენ ცოტა სხვა ენაზე ვსაუბრობთ, მაგრამ მიგვაჩნია რომ რელიგიის სწორი ცოდნა, კომპეტენტური ადამიანის მიერ სწორად მიწოდებული ინფორმაცია შეეშველება ნებისმიერი რელიგიის წარმომადგენელს, მიმდევარს, რომ მას კონდეს კარგად გაცნობიერებული საკუთარი რელიგიის სწავლებაც და მოძებნოს გზები და სწორი ურთიერთობა სხვა რელიგიის წარმომადგენლებთან. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ასევე რელიგიის სწავლება არის განუყოფელი ნაწილი ისტორიის გააზრებისათვის, განუყოფელი ნაწილი სოფლიო კულტურის გააზრებისათვის, ამიტომ ზოგადად ადამიანის ცნობიერების ფართო ჰორიზონტის შექმნისათვის აუცილებელი არის, რომ ეს წარმონაქმნი, ვთქვათ, რაც მათ მიაჩნიათ, რომ კულტურაში წარმოიქმნა და ისტორიაში წარმოიქმნა, იცოდნენ, რომ სინამდვილეში ეს არის რელიგიის მხოლოდ ერთი ნაწილი და რელიგია გაცილებით უფრო ფართეა, გაცილებით უფრო ღრმა არის, ვიდრე შესაძლებელია მისი რაღაცა პროექცია იყოს განხილული ამა თუ იმ სფეროში. ქალბატონო მარიამ, მამა ანდრიას საუბრობს ბუნებრივია საპატრიარქოს პოზიციაზე, ანუ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის პოზიციაზე, ჩვენ მოვისმინეთ მისი აზრი, თქვენ წარმოადგენთ ამ შემთხვევაში განათლების სამინისტროს. დღეს რა მდგომარეობა სკოლებში ამ კუთხით და რამდენად გასდღით წესრიგში სახელმწიფო დონეზე, რომ შეიძლება ამ კუთხით რაღაც ნაბიჯები გადაიდგეს ბუნებრივია კონსოლიდირებული საპატრიარქოსთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენს მაყურებლებსაც მივესალმები. მამა ანდრიამ სწორად აღნიშნა, დღეს დამოუკიდებელი საგნის სახით, ესე სავალდებულო საგნის სახით არ გვაქვს რელიგიის შესახებ სწავლება, ან რელიგიის ისტორიების შესახებ სწავლება, თუმცა ის ინტეგრირებულია სხვადასხვა საგანში. მაგალითად, დაწყებითი საფეხურიდანვე გვაქვს ინტეგრირებული საზოგადოებრივი მეცნიერებების ჯგუფის საგანში, როდესაც მოსწავლეები ახლა სწავლობენ მე-5-მე-6 კლასებში ჩვენი საქართველო და ეხებიან სხვადასხვა მხარეს, საქართველოს სხვადასხვა მხარეს, იქ არის ჩაშლილი, ვთქვათ, რომელი რელიგიებია გავრცელებული საქართველოში, რატომ ხდება ესე თუ ის საკულტო ნაგებობა და ასე შემდეგ. საბაზო საფეხურზე უკვე ისტორიასთან არის ინტეგრირებული, მთელი მიმართულება არსებობს ისტორიაში, რელიგია და კულტურა, ეს ესე ხაზად გასდევს მე-7, მე-8, მე-9 კლასებში და შემდგომ უკვე საშუალო საფეხურზე და იქაც არის მიმოხილული, ოღონდ ბუნებრივია უფრო ისტორიული კუთხით. თქვათ, როდის ჩამოყალიბდა ესე თუ ის რელიგია, რა გავლენას ახდენდა ეს ჩვენს ისტორიულ განვითარებაზე საუკუნეების განმავლობაში და
ასე შემდეგ. ნუ საშუალო საფეხურზეც გვაქვს, ასე ვთქვათ, რელიგიის შესახებ სწავლება ასევე ინტეგრირებული. თუმცა ამჟამად დაისვა საკითხი, რომ ხომ არ იყოს ეს დამოუკიდებელი საგნის სახით. ამჟამად მიმდინარეობს ეროვნული სასწავლო გეგმის რევიზია, პირველი მე-6 კლასები უკვე დამტკიცებულია. ზოგადად ამ რევიზიის პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი დაისვა ის, რომ პროგრამები არის გადატვირთული და ხომ არ გამტვირთოთ, ანუ მეტი აქცენტი გაკეთეს ნაკლებ ფაქტობრივ მასალაზე, ნაკლებ ინფორმაციაზე, მაგრამ ამის სიღრმისეულად და მრავალმხრივად დამუშავება ხდებოდეს. აი ამ პრინციპით ვიხემძღვანელეთ პირველი მე-6 კლასები დამტკიცდა, თუმცა უნდა ვთქვა, რომ რელიგია არ ამოვარდნილა, ბუნებრივია ის ხელოვნებაში, სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების კურსში დარჩა, საზოგადო ისტორია დამოუკიდებელი საგნით არ გვაქვს ესე დაწყებით საფეხურზე, იქ გვაქვს საზოგადოებრივი მეცნიერებები და იქაც გარკვეული კომპონენტები შევიდა, იმიტომ რომ მოსწავლე ვფიქრობთ, რომ დაწყებითი საფეხურიდანვე, პატარა ასაკიდანვე უნდა ეცნობოდეს იმას, თუ აი რა გარემოში ცხოვრობს, რატომ არის მაგალითად მეჩეთი თბილისში, რატომ არის სინაგოგა და ასე შემდეგ. ის ამას ხედავს, ხვდება, არის ასე ვთქვათ, მით უმეტეს რეგიონებში ძალიან მრავალეთნიკური, მრავალეროვანი ქვეყანა ვართ და ამიტომ მას თავიდანვე უნდა ქონდეს ამის შესახებ გარკვეული წარმოდგენები და ნუ ძირითადად ეს აისახება იმაში, ვთქვათ, აი რა წესჩვეულებები არსებობს, თუნდაც რელიგიური, ან შეიძლება საერო და ამის შესახებ მას ქონდეს ინფორმაცია, თუ საიდან მოდის ეს ყველაფერი და რატომ არის ჩვენი ყოფის ეს განუყოფელი ნაწილი. საბაზო საფეხურს რაც შეეხება, ეხლა მალე დავამტკიცებთ საბაზო საფეხურის სტანდარტებს. და ისტორიაში ბუნებრივია ისტორიას ვერ ვასწავლით რელიგიისგან მოწყვეტით, ხო? ამიტომ ისტორიაშიც გარკვეული კომპონენტები რჩება და ამ შემთხვევაში საუბარია უკვე საშუალო საფეხურზე, როგორ შემოვიტანოთ. საშუალო საფეხურზე ესეთი პრაქტიკა არსებობს, რომ გვაქვს 30-მდე არჩევითი საგანი. ეს არ ნიშნავს, რომ 30-ვე აუცილებლად უნდა შეეხოს ბავშვი, არა, რა თქმა უნდა. ამჟამად უბრალოდ ეს არის შესაძლებლობა, რომ მოსწავლემ გაიფართოვოს, ასე ვთქვათ, ინტერესები და სკოლას რისი რესურსიც აქვს, გულისხმობ ბუნებრივია პირველ რიგში ადამიანურ რესურსს, იმის მიხედვით ვთქვათ მოსწავლეებს შესთავაზოს სხვადასხვა არჩევითი საგანი. აი სწორედ ამ კომპონენტში გვესახება საშუალო საფეხურზე, როდესაც უკვე საბაზო განათლება მიღებული აქვს, აი ეს ძირითადი რაღაც ცოდნები მიღებული აქვს მოსწავლეს, უკვე საშუალო საფეხურზე თავისი ინტერესების შესაბამისად გაიღრმავოს ცოდნა ამა თუ იმ მიმართულებით და როდესაც არსებობს ასეთი მრავალფეროვანი არჩევითი საგნები, ვთქვათ, რატომ არ შეიძლება იყოს ეს რელიგიების ისტორია და კულტურა და ასე შემდეგ. ცალკე საგანზეა საუბარი. ცალკე საგანზეა საუბარი. თუმცა ეს იქნება არჩევითი, დიახ. მამა, როგორც ჩვენთვის ცნობილი არის, თვითონ განათლების მინისტრმა ბრძანა, რომ კარგი იქნებოდა ამ საკითხზე დაწყებულიყო მსჯელობა, დისკუსია, საინტერესო ვინ არის ჩართული დისკუსიაში, გარდა სასულიერო პირებისა, გარდა განათლების სამინისტროს წარმომადგენლებისა, თქვათ მშობლების მხრიდან თუ იყო ეს მოთხოვნა, რომ რელიგია ცალკე საგნად ისწავლებოდეს სკოლებში. გეტყვით, მე ორ სკოლაში ვარ მოძღვარი, მაქვს ბავშვებთან გაკვეთილები და იმდენად საინტერესო არის მათი კითხვები. გადავწყვიტე, რომ ეს კითხვები ცალკე რვეულად შევკრიბო. და ძალიან მრავალფეროვანია, სხვათა შორის საინტერესოა, რომ ერთ სკოლაში თქვათ მე-6 კლასელი რა შეკითხვებსაც სვამს, დაახლოებით იგივე შეკითხვები აქვს მეორე სკოლაში მე-6 კლასელს და შესაბამისობაში არის ძალიან აი ეს ინტერესები. მეტნაკლებად ღრმა არის შეკითხვები და თხოვლობს ცალკე სპეციალისტის მიერ გაცემულ პასუხებს. ძირითადად ეს არის ჩვენ ეს საუბრები მიყვავს ზნეობრივი ღვთისმეტყველების კუთხით, იქ რაღაცა საფრთხოს ჯულზე არ არის საუბარი, საფრთხოს ჯულს თქვათ სპეციალურ სკოლაში სპეციალური გაკვეთილები აქვს გამოყოფილი და მაგალითისათვის შეკითხვები დაახლოებით ასეთი არის რა თქვათ როგორი ურთიერთობა უნდა ქონდეს მორწმუნე ადამიანს მის მეგობართან რომელიც არ არის მორწმუნე, ხო? როგორ უნდა ვიფიქროთ თქვათ ცხონებაზე, თქვათ ამა თუ იმ კონფესიის მიმდევართა შორის. საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი რთული კითხვებია. მე ფაქტობრივად ინტერესი არის ეს მნიშვნელოვანი, რომ ამას ვერ გასცემს პასუხს იმ სახით ჩაშლილი რელიგია, როგორც დღეს გვაქვს. ვერ გასცემს ამ შეკითხვის პასუხს, თქვა თუ რელიგიის შესახებ სწავლებას
გაუძღვება, თქვათ, ისტორიკოსი ან კულტუროლოგი. აქ სპეციალური განათლება არის საჭირო და სწორი დამოკიდებულება ბავშვებთან. რაც შეეხება დისკუსიაში ვინ მონაწილეობდა, ჩვენ შევეცადეთ, რომ ყოფილიყო მაქსიმალურად ფართე წარმომადგენლობა. მოვიწვიეთ სხვადასხვა კონფესიის წარმომადგენლები, სახალხო დამცველის ოფისი, ტოლერანტობის ცენტრი. ანუ ჩვენ არ შემოვიფარგლეთ მხოლოდ იმ ადამიანების სპეროთი, რომელიც ისედაც გვეთანხმება ჩვენ. ჩვენ ამ თემაზე მცირე სიუჟეტი გვაქვს მომზადებული სწორედ ამ შეხვედრაზე, ესწრებოდნენ სხვა კონფესიის წარმომადგენლებიც, როგორც ვიცი, მოდით ნახოთ და შემდგომ განვიხილოთ სტუდიაში საუბარი. რელიგიების ისტორიის სწავლება ზოგადსაგანმანათლებლო სკოლებში. ამ საკითხზე ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრში იმსჯელეს. დისკუსიაში სასულიერო პირები, სხვადასხვა კონფესიის, განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსა და სხვა საგანმანათლებლო სტრუქტურების წარმომადგენლები, ასევე საკითხით დაინტერესებული პირები საუბრობდნენ. როგორც ცნობილია, უკვე 10 წელიარად საჯარო სკოლებში რელიგიების ისტორია სავალდებულო საგნად აღარ ითვლება. შეხვედრის მონაწილეთა განცხადებით, ამ მიმართულებით ჩატარებული სხვადასხვა მიღებული კანონის საწინააღმდეგო სამტკიცებს. მოსწავლეები და მათი მშობლები აღნიშნული საგნის ეროვნულ სასწავლო გეგმაში დაბრუნებას ითხოვენ. აღსანიშნავია, რომ საკითხის აქტუალობის ზრდა განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მიხეილ ჩხენკელის განცხადებამ გამოიწვია. უწყების ხელმძღვანელის თქმით, საჭიროა გაიმართოს მსჯელობა და მომზადდეს რეკომენდაციები, რათა რელიგიების ისტორია ზოგადსაგანმანათლებლო სკოლებში სავალდებულო საგნად დაბრუნდეს. ჯერ არჩევისაგან შედაიდეს მე საერთოდ გამოიწვია ეს მასალა გაუჩეს კურსში. მეგონი ამით არაფერს საკითხო არ მოხდა სკოლაში და ჩვენ წელს ვცდილობთ რომ აღდგენილი იყოს სამართალი ეს პედაგოგი დაებრუნებინათ თავის ადგილზე და თუ ის სახელმწიფო არ მოწონდათ უკეთესი შექმნილიყო. ვფიქრობ რომ არ არის გათვალისწინებული მოსახლეობის უმრავლესობის მოთხოვნა, ინტერესი. თემა არის ძალიან საინტერესო, აქტუალური, სამსჯელო და განსახილველი. ბუნებრივად ამ საკითხის ასაკეთად განხილვას რელიგიის საკითხი მიესალმება, მით უმეტეს რომ ეს თემა არ ახალია, მოგეხსენებათ დროთა განმავლობაში ეს თემა ხან აქტუალური ხდება წლების განმავლობაში, ხან მინელდება. თავისთავად უახლოესი ბოლო პერიოდის განმავლობაში ეს ინიციატივა გააჟღერა მინისტრმა, განათლების მინისტრმა, ცოტა უფრო ადრე პატრიარქის ინიციატივა იყო ამ საკითხთან დაკავშირებით. რელიგიების ისტორიის სწავლება არის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი ისტორიის, კულტურათა შორისი დიალოგისა და ცივილიზაციების განვითარების თვალსაზრისით და ეს მხოლოდ და მხოლოდ ხელს უწყობს დემოკრატიის პრინციპის, ტოლერანტობის ჩამოყალიბებას და ტოლერანტული საზოგადოების ჩამოყალიბებას ნებისმიერი ქვეყნის მასშტაბით და ის რაც დღეს ხდება მსოფლიოში რელიგიური ფანატიზმის თქვათ სახით სწორედ ერთადერთი იარაღი აღნიშნულთან საბრძოლველად და პრევენციისთვის არის სწორი მართებული ცოდნა რელიგიების შესახებ. ჩვენ ყოველთვის აღნიშნავდით, რომ მომხრევართ სკოლებში რელიგიების ისტორიის სწავლება განახლდეს. აუცილებელია მოზარდებს წარმოდგენა ჰქონდეთ სხვადასხვა რელიგიის შესახებ. საქართველოს ყოველთვის ტოლერანტობით გამოირჩეოდა. ვფიქრობ, საუკეთესო გამოსავალი იქნება, თუ ჩვენს მოსწავლეებს კვალიფიციურად მომზადებული პედაგოგები რელიგიების ისტორიას შეასწავლიან. პირდაპირ ეთერში. დიახ, ბრძანა ახლა რესპონდენტმა, რომ მართლაც საქართველოს გამომირჩეოდა, ჩვენ ამით ყოველთვის ვამაყობ და ყველა აღნიშნავს. ამ კუთხითაც საინტერესოა, მამა ანდრიამ აღნიშნა რელიგიის ისტორიის სწავლება, ეს არის რაღაც კონკრეტული დაუშვათ ცალკე აღებული, შეიძლება მართლმადიდებლობის ან წამსის, ეს კი დეტალებია, მაგრამ რელიგია კიდე სხვა მომენტია, მით უმეტეს ჩვენთან. ამ კუთხითაც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც იზრდება მოზარდი, რომელსაც შეიძლება არ აქვს ესეთი წარმოდგენა, ესეთი ცოდეს, რომ რა წარსულის ქვეყანა თუნდაც ამ კუთხით, იმიტომ რომ არ ვიცი, ანალოგი ყოველ შემთხვევაში მოეძებნება თუ არა არც ვიცი მსოფლიოში, მაგრამ ფაქტია ამ კუთხითაც გამორჩეული ვარ ჩვენ, ხო? გეთანხმებით, ნამდვილად უნდა იცოდეს, საიდან მოვდივართ, როგორ მოვდივართ, რატომ ცხოვრობთ ესე ყველანი ერთად, თქვათ, ვინ რა წვლილი შეიტანა ჩვენი კულტურის, ისტორიის, ლიტერატურის და ასე შემდეგ სხვადასხვა საზოგადოებრივი ცხოვრების, აი სხვადასხვა კომპონენტში, ასე ვთქვათ და კარგად უნდა იცნობდეს ზოგადად მოზარდი იმ საზოგადოებას, სადაც ცხოვრობს და ვფიქრობთ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ხელშემწყობი პირობა იქნება ტოლერანტული გარემოს ჩამოყალიბების
რელიგიისთვის, როგორც წესი, ფანატიზმი, აგრესია მოდის მხოლოდ გაუნათლებლობისგან და არა განათლებიდან და სწორი წარმოდგენების ჩამოყალიბება ძალიან მნიშვნელოვანია ამ კუთხით. ზედაპირული ცოდნა, ზედაპირული წამსი გამოიწვევს ფანატიზმს ზუსტად. მარიამ, რა მინდა გკითხოთ, თავის დროზე, როდესაც რელიგიების ისტორიის სწავლება დაიწყო ზოგადსაგანმანათლებლო სკოლებში, იყო პრობლემა კადრების, კვალიფიციური კადრების, მამაო თქვენს დამეთანხმებით ალბათ. ამ კუთხით რა კონცეფცია აქვს განათლების სამინისტროს, ამაზე თუ შეგიძლიათ გვესაუბროთ და შემდეგ საინტერესო იქნება თქვენი აზრი, მამაო. კი ბატონო, ჯერ მთავარი ის არის, რომ როგორც სიუჟეტშიც აღინიშნა, რელიგიების შესახებ სწავლება იქნება და არა მხოლოდ ერთი რელიგიის შესახებ სწავლება. სხვადასხვა 90-იან წლებში, როცა დაიწყო სკოლებში, მე ვიყავი ერთ-ერთი პირველი და პაატა ზაქარიაშვილი იყო ჩემი მასწავლებელი, რელიგიას გვიკითხავდა, ზუსტად გვასწავლიდა. მაშინ მიუხედავად იმისა, რომ პაატა ძალიან განათლებულია, მოგეხსენებათ და ძალიან საინტერესო კურსი იყო ეს ჩვენთვის, თან ძალიან ახალი და სხვადასხვა ოღონდ ქრისტიანობის აი სხვა მიმართულებების შესახებაც მოგცა ინფორმაცია. თუმცა მე მთელ კლასს მქონდა იმის განცდა, რომ რატომ სხვა რელიგიების შესახებ არ უნდა ყოფილიყო სწავლება. ბუნებრივია ჩვენ ვსვამდით კითხვას. თავიდან ასე იყო, მხოლოდ მართლმადიდებლობაზე იყო აქცენტი და სხვა ქრისტიანობის სხვა მიმართულებებზე. თუმცა ეხლა ესეთი მოსაზრება და ასე ვთქვათ მინისტრის ინიციატივაც ამას ეხებოდა, რომ სწორედ ინტერრელიგიურ ფორმატში წარიმართოს სწავლება და ჩვენს მოზარდებს, ახალგაზრდებს მივაწოდოთ ინფორმაცია სხვადასხვა რელიგიების, სხვადასხვა რელიგიის შესახებ. არა მხოლოდ ქრისტიანობის, ვთქვათ, კიდევ სხვა მიმართულებები, არამედ ზოგადად ეგრეთ წოდებული ტრადიციული რელიგიები და მათ ასევე ინფორმაცია უნდა გქონდეთ იმ ასე ვთქვათ მიმდინარეობების შესახებ, რომლებიც შესაძლოა ბოლო პერიოდში მოყალიბდა. თუმცა რა თქმა უნდა, უფრო მეტი დატვირთვა მოვა ამ ტრადიციული რელიგიების შესახებ, ვინც თქვათ გარკვეული წვლილი შეიტანეს ასევე ჩვენი კულტურის და სხვადასხვა დარგის განვითარებაში. დიახ. მამაო, თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით როგორია, როგორ გესაღებათ, როგორ წარმოგიდგენიათ, ვინ შეიძლება ასწავლოს ზოგადსაგანმანათლებლო სკოლებში რელიგიის ისტორია? დიახ. ჩვენ როდესაც უსმინეთ ოპონენტებს ჯერ პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ რაღაცა ეს ბარიერი დისკუსიაში საჭიროა თუ არა რელიგიების ისტორიის შეიტანა გადალახულია, ახლა ამ ეტაპზე თითქმის ყველანი თანხმდებით იმაზე, რომ საჭიროა, საუბარი მიდის რა სახით და ვინ ასწავლის. როდესაც ჩვენს ოპონენტებს უსმენთ, იქ ჩანს კვალი იმ შეცდომებისა, რომელიც არასრულ ყოფილი სწავლებისა და იმ გამოცდილებისა, რაც 90-იან წლებში ქონდა. აღსანიშნავი არის, რომ იმ დროს ალბათ არც განათლების სამინისტრო იყო შესაბამისად მომზადებული ამისათვის, არც სასულიერო აკადემია, რაღაცას ძალიან ახალი თემა იყო ეს. ინტუიციურად გრძნობდით, რომ საჭირო იყო ეს, თუმცა ინსტრუმენტი ამისი როგორც ჩანს იმ დროისათვის არ იყო. დღესაც ვერ ვიტყვით, რომ თქვათ აი ამ რამდენი სკოლა, 3000-მდე სკოლა არის, ამისათვის თქვათ კადრები მზად არის. თუმცა ბაზა ამისათვის, რომ რაღაც საპილოტო პროგრამები განხორციელდეს სკოლებში, საკმაოდ ესეთ საფუძვლიანი არსებობს. სასულიერო აკადემია დღეს არის უკვე აკრედიტებული სასწავლებელი და იქ არის ფაკულტეტები, სადაც გოგონებიც სწავლობენ. გონიათ ხოლმე, როდესაც ვიტყვით, რომ თეოლოგიური განათლება უნდა ქონდეს, მაინდა-მაინც მოდელი უნდა გამოიყენოს. სასულიერო პირს გულისხმობთ. არც ერთ ინტერვიუში, არც მეუფე იოანეს და არც ვინმე საპატრიარქოს რომელიმე წარმომადგენელს არ უხსენებია, რომ ეს საგანი უნდა ასწავლოს სასულიერო პირმა. პირიქით ჩვენ ვამბობთ, რომ საგანი უნდა ასწავლოს ისეთმა ადამიანმა, რომელიც შეძლებს რაღაც ნეიტრალურად შეიტანოს ეს საგანი ბავშვებთან. ჩვენ ვხედავთ, რომ ევროპის თითქმის ყველა ქვეყანაში რელიგიის სწავლება მიმდინარეობს, თუმცა იქაც არსებობს დეფიციტი კვალიფიციური პედაგოგებისა, როგორც ერთ-ერთ რეზოლუციაში არის აღნიშნული, ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ აღნიშნა, რომ აი სამწუხაროდ ევროპაშიც ისეთი კვალიფიციური მასწავლებლების დეფიციტია, რომელთაც შეეძლებათ ასწავლონ რელიგიების შედარებითი ანალიზი და ამ მიზნით საჭიროა მასწავლებელთა გადამზადება. მათ უკვე დაწყებული აქვთ ეს სწავლება, თუმცა პარალელურად ხდება გადამზადება. რა რესურსიც გვაქვს დღეს შესაძლებელია ამითი საპილოტე დაიწყოს, თუმცა მანამდე აუცილებელი არის, რომ რაღაცა სილაბუსი შედგეს, პროგრამა შედგეს, პედაგოგთა გადამზადების ტრენინგი აუცილებლად უნდა გაიაროს
ვინც არ უნდა იყოს, თქვა თეოლოგი იქნება ის თუ ისტორიკოსი თუ ფილოლოგი. აი ფიქრობთ, რომ ეს პროცესები რაღაცნაირად დახვეწავს აი ამ თუმცა საგანი მაინც დარჩება არჩევითად, როგორც დასაწყისში იქნება არჩევითი. ეს თქვა რაიმე დაბრკოლებას პრობლემას ხომ არ შექმნის. ჩვენ როგორც უსმინეთ სპეციალისტებს შესაძლებელი არის, რომ არჩევაში რას გულისხმობთ, თუ არჩევით იქნება იმ გაზრით, რომ დამთავრდა გაკვეთილები, თქვა 6 გაკვეთილი, 7 გაკვეთილი იჯდა ბავშვი სკოლაში და შემდგომ მას არჩევანი ეძლევა დაესწროს თუ არ დაესწროს დამატებით გაკვეთილს. შესაძლებელი არის, რომ სრულად ჩავარდეს ეს პროგრამა. ჩვენ ამაზე ჩვენს ოპონენტებსთანაც მოვისმინეთ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი თუ ავიღებთ ავსტრიის მაგალითს და ესე იგი მოდელს რაც იქ ხდება, იქ არის არჩევითი იმ აზრით, რომ გაკვეთილების ბადეში ზის საათი, თუმცა მოსწავლეს შეუძლია აირჩიოს ეთიკის გაკვეთილი. ხო, არ უნდა რელიგიის დასწავლება. იქ კონფესიურ სწავლებაზეა საერთოდ ლაპარაკი. ჩვენ ახლა არ საუბრობთ კონფესიურ სწავლებაზე, ხო რაღაც ნეიტრალურ საგანზე ვსაუბრობთ. იქ არის კონფესიურ სწავლებაზე საუბარი, მათ აქვთ რესურსი იმისი, რომ თუ კლასში, თქვათ, წარმომადგენელი ყავთ სხვადასხვა რელიგიისა და უნდათ მათ აქვთ საშუალება, რომ შევიდეს ვიღაცა ქრისტიანული რაღაცა აი ამ სასწავლებელში, ვიღაცა შევიდეს მუსულმანურ რელიგიაზე და ვიღაცა შევიდეს თეოლოგიაში. თქვენი პოზიცია ესეთია, რომ დაუშვათ სავალდებულო საგანი უნდა არსებობს რამდენიმე და მათ შორის ვიღაცამ შეიძლება აირჩიოს რელიგიის ისტორია, ვიღაცამ ეთიკის, ვიღაცა რამდენიმე საგნებს შორის იყოს სავალდებულო და არა ისე, რომ დაუშვათ დამატებით გაკვეთილი, რომელიც ბუნებრივია, ცოტა არ იყოს სკოლაში ყოველდღე სწავლია და გვინდა ხოლმე დასვენება. დიახ, ოღონდ არ გონია, რომ რამდენიმე უნდა იყოს და ძალიან მრავალფეროვანი, იქ შესაძლებელია იყოს ორი არჩევანი, ან იყოს რელიგიების ისტორია, ან იყოს ეთიკა, ან შესაძლებელია რაღაცა კულტუროლოგია, ან რაღაცა. ეს უკვე მსჯელობის საგანია ალბათ. ამაზე რაღაცა შევჯერდებით, ხო, მგონი რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე ვფიქრობთ ის არის, რომ პოზიციები შეჯერებულია, ეს ბარიერი არ თქვენ ძალიან გადაალახული და არც არსებობს პრინციპში რომ უნდა იყოს. ეხლა ამით ალბათ ფორმების დახვეწა და პროცესის სამუშაო პროცესი. ჩვენ გავაგრძელებთ აუცილებლად საუბარს, 7 გზის ლოცვის დრო არის განთიადის ეთერში, ერთად აღვასრულოთ ლოცვა და შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთდით და შეგახსენებთ იმასაც, რომ ჩვენი სტუმრები არიან დეკანოზი ადნდრია ჯაღმაიძე და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წარმომადგენელი მარიამ ჩიქობავა. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ ჩვენ საუბრობთ ზოგადსაგანმანათლებლო სკოლებში რელიგიის სწავლების შესახებ, ვაგრძელებთ საუბარს. მამაო, ოპონენტები ახსენეთ, რომ აი ამ პროექტს, რომელიც უნდა მომზადდეს, ყავს ოპონენტები და აი რა რისკებს ხედავენ ისინი, რა არგუმენტები აქვთ, საინტერესოა. რა საფრთხეებს შეიძლება შეიცავდეს მათი აზრით რელიგიების სწავლება, რელიგიების ისტორიების სწავლება სკოლებში? დიახ, მათი არგუმენტი არის, რომ შესაძლებელია არ მოხერხდეს ამ საგნის ნეიტრალური სახით სწავლება, არამედ გადავიდეს და შეიძინოს ამან ქადაგების სახე. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ ის გამოცდილება, რაც ჩვენ გვქონდა, ზოგადად დაწუნებული არის. მათ შორის ჩვენც ვამბობთ, რომ იმ სახით რაც იყო, ეს არ უნდა განმეორდეს. ეს ჩვენ დღეს ვლაპარაკობთ იმაზე, რომ პედაგოგები უნდა იყვნენ სერტიფიცირებული, უნდა იყვნენ სტანდარტში მოქცეული და ძველი გამოცდილება, რო ვიხსენებთ, მაშინ ნებისმიერი პედაგოგი, ვისაც მცირედი რაღაც კატეხიზმოს ცოდნა ქონდა, შედიოდნენ გაკვეთილებზე და რა თქმა უნდა ეს არ იყო საბოლოო ჯამში არც მიზანი, რომელიც ჩვენ გვინდოდა და ალბათ არც სხვა საკმაყოფილებდა ეს. დღეს ჩვენ სხვა რამეზე ვლაპარაკობთ. დღეს ჩვენ ვიწყებთ ამაზე საუბარს, არ ვამბობთ, რომ მზად ვართ ყველაფრისთვის, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საკმაოდ დიდი რაოდენობის ალბათ შეიძლება 200-მდე კადრი შესაძლებელი არის შესთავაზოს სასულიერო აკადემიამ, თუმცა ეს კადრები საჭიროებს გადამზადებას, არ გულისხმობთ სასულიერო პირებს, ეს არიან ადამიანები, რომლებმაც გაიარეს შესაბამისი ფაკულტეტი ქრისტიანული კულტურისა, იქ ისწავლება საგანი რელიგიების ისტორიისა, შესაძლებელი არის რომ ამ ადამიანებმა გაიარონ გადამზადება, ასევე შესაძლებელი არის ჩვენ ასე წარმოგვიდგენით, შესაძლებელი არის კვალიფიციურმა ისტორიის მასწავლებელმა გაიაროს შესაბამისი თეოლოგიური
ტრენინგი, კურსები, შედგეს რაღაცა შეიძლება სამაგისტრო პროგრამა იყოს იმისათვის, რომ ერთწლიან გადამზადებით მოხერხდეს მათი კვალიფიკაციის, შესაბამისი კვალიფიკაციის მიღება. აი დაახლოებით ასე წარმოგვიდგენია ჩვენ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს საგანი შედგება ორი კომპონენტისაგან, ეს არის თეოლოგიური ცოდნა და ისტორიის ცოდნა. ხო, რაღაცა აი ალბათ ამ კადრებს უნდა დაეღვნოს მომავალი ეს კადრები. და ქალბატონ მარიამ, საინტერესო ამ ეტაპზე რა ხდება, შემდგომი პროცესები რა იქნება, დაუშვათ ალბათ რამე ჯგუფი უნდა შეიქმნას და როდის დაიწყება ასეთ აქტიური მუშაობა, თუ უკვე არის ამის საფუძველი და ბაზა, რა თქმა უნდა. ამ ეტაპზე როგორც მოგახსენებთ, ჯერ პირველ რიგში უნდა დავამტკიცოთ საბაზო საფეხურის განახლებული სტანდარტები და ვინაიდან რელიგიების შესახებ სწავლებას ეს მოვიაზრებთ საშუალო საფეხურზე, საბაზო საფეხურის დამტკიცების შემდეგ დაიწყება საშუალო საფეხურის კონცეფციის განხილვა, როდესაც ამ კონცეფციაზე შევჯერდებით, მე უკვე საკუთრივ ამ საგნის სტანდარტის შექმნაზე უნდა დავიწყოთ მუშაობა. ჩართულობა იქნება ძალიან ფართო, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ დიდი ინტერესი იწვევს ზოგადად ეს საგანი და რადგან ცოტა ისეთი დელიკატური თემაც არის, ვფიქრობ, რომ ყველა დაინტერესებული მხარე უნდა იყოს ჩართული, სამინისტრო ამისთვის მზად არის, ამ ღიაობისთვის ბუნებრივია და ამ სტანდარტის თვითონ მიზნებზე, ამოცანებზე, ვთქვათ, აი ფორმაზე, ყველაფერზე ჩვენ ერთობლივად ჩამოყალიბდებით აუცილებლად, როდესაც დამტკიცდება სტანდარტი, მხოლოდ ამის შემდეგ იწყება უკვე სახელმძღვანელოზე მუშაობა, ანუ იმ რესურსზე, რომელიც მიდის მოსწავლესთან და მისაფუძველზეც მისაფუძველზეც წარიმართება შემდგომ სწავლება და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე კადრების მომზადების საკითხი, შეიძლება ითქვას, რომ გადამწყვეტი, რომ ამ კადრებმა უნდა მოახერხონ, ამ პედაგოგებმა უნდა მოახერხონ ძალიან ისეთი ნეიტრალური გარემო შექმნა, რომ ეს ყველასთვის მისაღები იყოს, მათ შორის არამორწმუნე ადამიანებისთვის და არა მხოლოდ სხვადასხვა კონფესიის წარმომადგენლებისთვის. აქ იგივე თემაზე სხვა კონფესიის წარმომადგენლებს, იმიტომ რომ ჩვენ მაინც ვიცით, რომ ბუნებრივია ხა ძირითადად რელიგია მართლმადიდებლობა. სხვა კონფესიის წარმომადგენლები რამ რისკს ხარ ხედავენ ამაში იგივე რომ დაუშვათ აი იგივე ვინც პედაგოგი რომელმაც შეიძლება ასწავლოს ეს ასე ვთქვათ საგანი რაღაცა არ მოახდინოს დარღვევა ამ ნეიტრალიტეტის შეიძლება იქნას. ხომ შეიძლება ნეიტრალური პოზიცია გადაიჭეროს. კი, არის ამაზე მოვისმინეთ ამის შესახებ, მით უფრო რომ ყოფილა ხოლმე შემთხვევები, ვთქვათ, ქართული ისტორიის გაკვეთილზე, აი ამ კუთხით არ ყოფილა, ვთქვათ, ნეიტრალიტეტი დაცული, თუმცა აი ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იმ პედაგოგებს კი სწორი, ასე ვთქვათ, სწორი მიმართულება ქონდეთ. ზოგჯერ ისე ხდება ხოლმე დისკრიმინაცია, რომ თვითონ პედაგოგი ვერაცნობიერებს, რომ რაღაც ვთქვათ არამართებული კითხვა დასვა მაგალითად. ამის შემთხვევებით ხშირია, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ ამის შესახებ ქონდეთ სწორი ინფორმაცია. კერძო სკოლების საქმე როგორ იქნება, საინტერესოა. კერძო სკოლებს საერთოდ ეროვნული სასწავლო გეგმა არის ყოველთვის სავალდებულო. უბრალოდ ეხლა სასწავლო გეგმა ორ ნაწილად გავყავით, ეს არის სტანდარტები და წლიური პროგრამები. სტანდარტი უფრო ჩარჩოარი, ასე ვთქვათ და ძალიან ისეთი ფლექსიური იქნება, ეს მეტ თავისუფლებას თავაზობს კერძო სკოლებს. და რა თქმა უნდა, მათ უფრო მეტი მოქნილობა ექნებათ ამ მიმართულებითაც შეიძლება. მათ ეხლაც უფრო მეტი მოქნილობა აქვს, შეუძლიათ შეიტანონ, ვთქვათ, ნებისმიერი საგანი, რაც მათ აინტერესებთ. მოკეთ, მე ვფიქრობ, რომ ეს ისეთი საკითხია, სადაც ნამდვილად არ ღირს სიჩქარე, აჩქარება, ჩვენ კარგად უნდა ჩამოყალიბდეთ იმ მიზნებზე, რაც დაიწერება, ასე ვთქვათ, ეროვნულ სასწავლო გეგმაში შევა. მთავარია მე უკვე როგორ აღსრულდება ეს და ვთქვათ, სწორად როგორ დაინერგება. ეს არის კიდევ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი იმისთვის, რომ არ გავაფუჭოთ, ასე ვთქვათ, საქმე და პირიქით რაღაც უკულ შედეგი არ მივიღოთ, ამიტომ ეს არის ძალიან ალბათ ყველაფერი კარგად უნდა ჩამოყალიბდეს და შემდგომ უნდა დაინერგოს, ამის არის ეს სამუშაო პროცესი საჭირო. მამო, თქვენ კიკეთში მსახურობთ და კიკეთში არის ერთ-ერთი ცნობილი კერძო სკოლა, იქ როგორ არის რელიგიის სწავლება, საინტერესოა. ჩვენ გადავწყვიტეთ ასე, თავიდანვე გადავწყვიტეთ ასე, რო არ ყოფილიყო რაღაცა მოუზომელი დოზით რელიგიაზე საუბარი ბავშვებთან. რელიგიის გაკვეთილს საფრთხოს ჯულს ატარებს საერო პირი და რესურსი ჰქონდა სკოლას და მე პირველი განათლება მათემატიკოსი ვარ, პირველი განათლება და მე შევდიოდი მათემატიკის გაკვეთილზე. მე ვატარებდი რამდენიმე წელი მათემატიკის გაკვეთილს ბავშვებთან. და ეს ძალიან დადებითად აისახა. ეხლა აღარ ვატარებ უკვე ამ გაკვეთილებს, მაგრამ ყველა მიცის, რომ მე იმავდროულად მათემატიკის მასწავლებელიც ვარ და ეს რაღაც მეცნიერება და რელიგია რო ერთმანეთში არ ასე კონფლიქტი რო არ აქვს, ეს პირდაპირ ცოცხალი მაგალითი აქვს მათ. ესე გაზავებულად ვცდილობთ
ძირითადად ვცდილობთ ვისაუბროთ ამა თუ იმ მოვლენაზე, რომელიც აქტუალური ხდება, ამის ქრისტიანული ანალიზი. და უფრო ესეთი ზნეობრივი ღვთისმეტყველების ხასიათი აქვს ჩვენ საუბრობს, მე პირადად როცა შევდივარ მოწყარი ბავშვებთან, აი ასეთი გაკვეთილები გვაქვს საუბრები სხვადასხვა მოვლენებზე, მათთვის საინტერესო საკითხებზე, ძირითადად მათგან მოდის კითხვები და გეტყვით რომ კითხვები არის დაუსრულებელი. წარმოვიდგენია და მაგრამ არავითარ შემთხვევაში როგორც ხვდები და ალბათ მართლმადიდებლობა და ქრისტიანობა პირდაპირ მოგვიწოდებს, არავითარ შემთხვევაში თვალსაჩინო და გინდა თუ არა უნდა ეზიარო, გინდა თუ არა ახსენებოდა თუ გინდა თუ არა პირჯერno გადაეძო, გინდა თუ არა ეს არის პირადი არჩევანი. ჩვენ გვაქვს ფუფუნება იმის რომ იქვე ტაძართან ახლოს არის ეს სკოლა და თვეში ერთხელ ვატარებთ წირვას. და სრული შემთხვევაში სრული შემთხვევაში ეს ბავშვები ეზიარებიან ახსარებას. თავად გალობენ, თავად ღებულობენ მონაწილეობას, მაგრამ ყველაფერი ეს როგორც ითქვა, დისკუსია გრძელდება, ჩვენ ვართ ღია, ყოველთვის შეგვიძლია რომ ეთერი დაგითმოთ და ვისაუბროთ. ფიქრობ საზოგადოებისთვის ამ მეტად საინტერესო საკითხზე. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმრები. შევახსენოთ მაყურებელს, გადაცემაში საუბრობდნენ დეკანოზი ადნდრია ჯაღმაიძე და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წარმომადგენელი მარიამ ჩიქობავა. გრძელდება გადაცემა, ახლა მინდა გკითხო საბაგიროთი ბოლოს